რა ნახე გიორგი? არა მე რემონტი არ მინდა, არ მომეწონა. კაცი, 4 დღით ვიყავი წასული, 4 დღით, 3 დღით სამტრედიაში მარიამობას და კაი დუში და ის რომ მაგას დაყენება არ უნდა? დაყენება არ უნდა? დამხვდა ისევ რემონტი. მე მეგონა რომ დამთავრდებოდა, მე იმიტომ წავედი. იდეაში მე იმიტომ წავედი სახლიდან. მე იმიტომ წავედი, რომ მე ეს დამთავრებულიყო და მიმეშვა თქვენთვის. იმის საშუალებაც არ არის, ეს არის რომ გაავთო. თო არაფერი სახლში არ არის. წყალი აქ არის, იტალიურ ეზოში ვცხოვრობ. მეზობლებთან დავდივარ დასაბანო. რა თვინა მაგ ფერი აბანო? ცოტაც გიორგი, მე დადგები და კარგად დაიყვან ჭალი. ჰა? კაცი ჯავრისგან მოვიკუნჭე რა დამეკუჭა მაიკა. რას ჯავრობ გიო? რა გვეშველება, რა ფერი იქნება? ყველაფერი ერთმა პატარა კაცმა, ერთმა პატარა კაცმა რამდენი რამე უნდა ვიჯავრო და ვინერვიულო და იმავს ქნა. კიდე რა ქნას ერთი პატარა კაცია შენი სიძე-ბიძაც და მისი ხელით აკეთებ ყველაფერს. თან სამსახური, თან რემონტი ვერ ასწრებს ყველაფერს, რა ვქნათ? არა, მესმის, შევდივარ მაგ ეს მდგომარეობაში, მაგრამ ხო დავასვენე ეს 3 დღე. დაასვენე კი, მიმწოდებელი არ ყავდა არაფრის, მეც სამსახურში მარტო აკეთებ და ჩემი ბიჭი. არ შეგეცოდა? ვაიმე ისეთი სახე ქონდა რომ უთხარი მივდივარ მეთქი ისე გაუხარდა რომ მივდიოდი. პირველად ეწყილა შენი წასვლა. შემიძლია ნათლად თქვა რომ ნამდვილად იჯავრა.